მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და დღეს მივიღებ ისევ ასეთი სტილის ვიდეოს. თავიდანვე გეტყვით, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზერის ღილაკი, რო არ გამოგჩეთ შემიდადებული ვიდეოები ჩემს არხზე. წინა ვიდეო იყო PUBG Mobile-ის ვიდეო. მგონი მეოთხე თუ მეხუთე ვიდეო არის გეიმინგის, არც. მეოთხე და მეხუთე კი არა, მესამე თუ მეოთხე რა. ხო და ამ კვირაში ეს არის მესამე ვიდეო. და არხზე ავედით უკვე 10K მწერზე, რისთვისაც მართლა ძალიან დიდი მადლობა ყველას. დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ ავიდეთ 50K მწერზე. 50K მწერზე როგორც კი ავალ, ყველაზე მინიმუმს გპირდებით, რომ აი ყველაზე მინიმუმ 3-4 საათი იქნება ლაივი, სტრიმი რა. იქ PUBG-ს ვითამაშებთ, იქ ვილაპარაკებთ, იქ ჩვეულებრივ ესე დავჯდებით და გესაუბრებით სტრიმზე რა. ხო და რაც შეეხება 100K მწერზე იქნება გათამაშება. ოღონდ მაგას არ გეტყვით, 50K მწერზე ვაპირებ. ლაივი გაუშვა, ანუ საკმაოდ დიდხნიანი, 1-7-8 საათიანი. ნუ მეთქვა ხა მინიმუმ მეთქი, მაგრამ ცოტა გამოდის. ხო და პლუს მაგას 50K მწერზე იქნება სპეშალ ვიდეო. განკუთვნილი 50K მწერისთვის. მადლობას გიხდით ასეთი აქტიურობისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაცია რომ ავთქეთო ვიდეოები გადავიღო. რატო არ იდებოდა არხზე 10 დღე ვიდეო? იმიტომ რომ შორტ ვიდეოში როგორც გითხარით, ცუდად ვიყავი, ვირუსი შემხვდა. და რაც თქვი, აი თავს ვერ უწევდი რა. რომ გამიყავი და ვიდეო გადამეღო. ამიტომ ვერ ვიღებდი ვიდეოს. და როგორც კი გამოვკეთდი, ავდექი და ვიდეოების გადაღება დავიწყე რა. თორე ანუ მართლა გეფიცებით, მინდა რომ ყოველ დღე ავდგე და მართლა აი დღეში რავი 3-4 ვიდეო დავუტოვო ძალიან ჩვეულებრივ. უბრალოდ არ შემიძლია. დრო არ მაქვს მაგალითად. მე ვიდეოებს მონტაჟი უნდა, ერთ ვიდეოსთვის მინდა ყველაზე მინიმუმ 2 საათი, 2 საათი ნახევარი. კი, თქვენ უყურებთ, რომ ვიდეო გამოდის 5 წუთიანი, 9 წუთიანი, 10 წუთიანი, 15 წუთიანი, მაგრამ დამიჯერეთ იმდენი რაღაცაა მოჭრილი, რომ ალბათ იყო ბოლოს ვიდეო რო დაიდო ეს კამერასთან რო ვსაუბრობ, 10 წუთიანი თუ 11 წუთიანი იყო ვიდეო, ჯამში ეგ გამოვიდა მონტაჟის შემდეგ რა. მონტაჟი როცა დავამთავრე, თორემ მანამდე იყო 38 წუთიანი თუ ეგ რაღაც რა. 40 წუთამდე იყო. მაგას ვეძახი, რომ მონტაჟის დროს ძალიან ბევრი რაღაცა მოჭრა მიწევს რა. და მაგიტო გამოდის ესეთი პატარა ვიდეოები. კომენტარებში მიწერდით, რომ დიდი ვიდეოები დადეო. ანუ გრძელი ვიდეოებიო. გრძელი ვიდეოები დადეო, კომენტარებში მიწერდით, ანუ დიდხნიანიო. და ესეც იქნება მალე. მინდა არხზე იყოს გათამაშებები. ოღონდ გათამაშებები იმის გამო არა, რომ გამომწერები მოვიმატო, ნახვები მოვიმატო და ასე შემდეგ რა. კიდე როგორც კი ზაფხული მოვა, დაიწყება ზაფხულიდან ვლოგები და ასე შემდეგ. იქნება, ანუ ვიდეო თუ არ დაიდო ეხა დღეში ერთი ვიდეო თუ დაიდო, უეჭველი უყვება სტრიმი რა. ანუ ვიდეოსთან ერთად სტრიმიც იქნება რა. მინდა რომ პოდკასტები დავიწყო, მაგრამ ჯერ ვერა. იმიტომ რომ ეხა როგორც იცით, შტატივი, პეტლიჭკა და ტელეფონი მაქვს. მაგრამ პირდებით ეგეც იქნება. ეგეც იქნება, რომ ის იმას ვიზო. პოდკასტებს დავიწყებ რა. პლუს მაგას მომიდა რა. ამიტომ ნებისმიერ თემაზე ვისაუბრებ დღეს. შეიძლება ვისაუბრებ. TikTok-ი მეზიზღრება მეთქი ვთქვი და მართალიცაა, ყველაზე საზიზღარე პლატფორმა არის TikTok-ი. ხო და პროსტა ესე ავდექი გლეცერი 4 ლეველზე გადავიყვანე და ეხა 107,000 ნახო. ნეტა ეგ ნახვები YouTube-ზე. რაც გვაქვს. ყველაზე მეტ ნახვიანი ვიდეო არის ამ არხზე 75 ნახვიანი ვიდეო და ყველაზე მეტი არის ლაიქი, 5 ლაიქი რა. მართლა ძალიან დიდი მადლობა ასეთი აქტიურობისთვის. გაფასებთ ყველას და ასე მინდა მართლა საუბარი. ძალიან მომენატრა ესე ადგომა და ვიდეოს გადაღება. კი გუშინ დავდე ვიდეო, მაგრამ ეგ იყო უცბად გადაღებული და დადებული, მონტაჟიც არ ქონია მაგ ვიდეოს. და შემდეგი ვიდეო იქნება დიდი ალბათობით ქართველ იუთუბერებზე რა. და კიდე ერთი გამოვა რა. მაგას პლუს ერთი ვიდეოს გადაღებას ვაპირებ, რომ აი მაგალითად წარმოვიდგინეთ ახლა რა. TikTok-ი versus YouTube-ი რა, ანუ აქეთ TikTok-ი და აქეთ ის YouTube. ანუ რომელი რაში ჯობია, რაებით, ნახვებით, ლაიქებით და რაღაცები, ვაფშე ყველაფერს შევადარებ რა და ყველაფერზე ვილაპარაკებ. YouTube-ის დადებით მხარეზე და უარყოფით მხარეზე, TikTok-ის დადებით მხარეზე და უარყოფით მხარეზე რა, აბსოლუტურად ყველაფერზე ვისაუბრებ რა. რა აქვს YouTube-ს კაი ფუნქცია და რა აქვს ცუდი. რა აქვს TikTok-ს ცუდი და რა აქვს კარგი მაგალითად და ასე შემდეგ რა. მოდი აქ დავამთავრებ ვიდეოს, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რო არ გამოგჩეთ შემდადებული ვიდეოები ჩემს არხზე. ეს ვიდეო ავიყვანოთ 5 ლაიქზე და გამოვა შემდეგი ვიდეო. დავიდეთ 50 გამომწერს.